Mrau ale ronuli saule bagristeuli partneri oci oci romulșit sakartvelos da natos 4 kveqnis 2017 samkhedro chartuli vazini samkhedro bazaze ofitsialurat gaixsna. Ghirseuli partneri saulebis monatsileebs da stomrebs sakartvelos tavdatsvis tsalebis metaulis rangshi pirlad mimarta general-majorma Matiashvilma. Manam tanamdeobaze iulishi general-leitenanti Chachibaya shetsvala. Ghirseuli partneri saulebs aris unikaluri shesadzlebloba sakartvelos tavdatsvis tsalebisatvis. Gaetsnon partneri sakhemtsipoebis mochinave samkhedro tekhnologiebs. Gamotsadon mravaleronul garemoshi mushaobis shesadzleblobebi. Ertmanets gauziaron svadasva tipis operațiile დაგეგმისა და აღსრულების გამოცდილება, რაც მნიშვნელოვნად გაზრდის საქართველოს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პარტნიორ ქვეყნებს შორის მზადყოფნისა და ურთიერთთავსებადობის დონეს. Americul სამხედრო tehnica უკვე ვაზიანშია. Americulma tuirt mzid maukean freedom, სამხედრო tuirti virgini sportis norfolkis terminalidan tsamoigo da rumineti sport Constanțas gavlit poči chamoidana. Potidan საბრძოლო ჯავშან მანქანებით, ლოჯისტიკური მხარდამჭერი მანქანებით და არტილერიით დაკომპლექტებულმა ხუთმა სამხედრო კონვოიმ ქვეყნის ცენტრალური ავტომაგისტრალი გაიარა და ვაზიანში ჩამოვიდა. Ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდებით, რომ სოფლიოში არსებული ცვალებადი და სახიფათო გამოწვევების მიუხედავად, ამერიკის შეერთებული შტატები, საქართველოს და პარტნიორი სახელმწიფოები ერთიანი ძალისხმევით უზრუნველყოფენ დასახული მიზნების აღსრულებას. Minda მადლობა გადაუხადო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს გაწეული მხარდაჭერისა და საქართველოს თავდაცვის ძალების თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარების საკითხში შეტანილი უდიდესი წვლილისათვის. Ghirseuli partneri saulebs ვაზიანისა და ნორიოს სამხედრო ბაზებზე 18 სექტემბრამდე გასტანს.